შეხვედრა დევნილებთან ზუგდიდში, ზუგდიდში მცხოვრებმა ლტოლვილებმა დღეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთან განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრის მოადგილეს საკუთარი პრობლემები გააცნეს. როგორც დევნილები აცხადებენ, მათ ამ დრომდე უმძიმე სოციალურ პირობებში უწევთ პრობლემების ფონზე უწევთ ცხოვრება. როგორც ისინი ამბობენ, ამ დრომდე არ აქვთ დაკონანებული ასევე საცხოვრებელი ფართები. ხარვეზებით მიმდინარეობს მთლიან ეს პროცედურა. გარდა ამისა, ხშირ შემთხვევაში შენობები, სადაც ისინი არიან, ავარიული, აგრეთვე მოუწესრიგებელია ელექტროსისტემა, არ არსებობს წყალგაყვანილობაც. დევნილებმა დღეს მინისტრის მოადგილესთან განაცხადეს ისიც, რომ ახალ ბინებში განსახლებას უკვე წლებია უშედეგოდ ითხოვენ. ზუგდიდში გვაქვს ობიექტები, რომლებს რეაბილიტაცია და საცხოვრებელი პირობის მოწესრიგება შეუძლებელია. ისეთ სუდგომარეობაშია შენობები, რომ შეუძლებელია. ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ ალტერნატიულ განსახლებას, ანუ როდესაც მოხდება ამ შენობის დახურვა და დევნილების გადაყვანა სხვა საცხოვრებელში. მსგავსი პროგრამები განხორციელებულა, მაგალითად ფოთში მოხდა დევნილების გადაყვანა, ბათუმში განხორციელდა გადაყვანა, მსგავსი პროგრამით მოხდა მათი განსახლება. სადაც მე ვცხოვრობ, რამდენ წელია სახურავი არ აქვს შენობას, დამალწვიმს, მე რაღაცა პრეზენტივით რაღაცა მქონდა, ის გაუკეთეს ზევით და იმითავარ, კიდევ მაწმს და სულ საშინელ მდგომარეობაში ვარ. მესამე წელია, მეოთხე წელი განცხადება, რომ მაგ აქ მონა გვაზიებდნენ ბინას ისეთ ადგილას, რომ წყალი ქარიყო აქ ყველა ისმა ზაწეწინებად, რა ვთქვა, მეტი გამწარებული ვარ და ვიტყვი, წყალი არ იყო იქ და აქ ცუდა ცხოვრობ და იქ რაზე წავიდე მეთქი და მოიცადე აქ ზუგდიდში ვაშენებ თუ იმასო და გვიცდი.